BMG პირველად ევროპელმა მომხმარებელმა ქართულ თაფლს გემო გაუსინჯა. ეს კარგიც არის და ცუდიც. ცუდი ის არის, რომ ჯერ ვერ გიყვებით ამბავს ერთ წარმატებულ კომპანიაზე ან მეფუტკრეზე, რომელიც პროდუქტის ექსპორტს ახორციელებს, თუმცა კარგი ის არის, რომ ამ შესაძლებლობას კიდევ ერთი ნაბეჯით ვუახლოვდებით. ბერლინში გამართულ საერთაშორისო მწვანე კვირეულის გამოფენაზე ქართული თაფლით 18-27 იანვარს ვიყავით წარვსდენილები. ქართული თაფლი ევროპის ბაზარზე სპეციალურად შექმნილი ბრენდით თაფლი იყო წარმოდგენილი და ამ ყველაფერში მნიშვნელოვანი წვლილი საქართველოს მთავრობასთან ერთად კვლავ ევროკავშირმა შეიტანა. თავად ამ ბრენდზე გეტყვით ერთი-ორ სიტყვას, ვიდრე სტუმრებს წარვადგენთ, ბრენდი აერთიანებს პრემიუმ კლასის ქართულ თაფლს, მხოლოდ იმ წარმოებლებს მიეცემა თავიანთ პროდუქციაზე თაფლის ლოგოს განთავსების საშუალება, რომლებიც მეფუტკრეობის თანამედროვე და წამყვან ტექნოლოგიებს მისდევენ და აკმაყოფილებენ პროდუქტის უნებლობის უმაღლეს სტანდარტებს. ამ ბრენდის ქვეშ ქართული თაფლის პირველი პარტია შეპესეჯეო ნატურალის და კერძო მეწარმე თამას გლონტის პროდუქციას მოიცავს. აი ეს არის სწორედ ის თაფლი, რომლის ქვეშიც ეს ყველაფერი გაერთიანდა და სწორედ ამ კომპანიების წარმომადგენლებს უმასპინძლობს დღეს სტუდიაში ვახტანგ გლონტი, მეწარმე თამას გლონტის სავაჭრო წარმომადგენელი კონსულტანტი მეფუტკრეობის დარგში, გიორგი იაშვილი, ჯეონატურალსის დაფუძნებელი და დირექტორი და რა თქმა უნდა GIZ-ის კომუნიკაციის ექსპერტი თია კენჭაძე არიან ჩვენთან ერთად. GIZ-ი აქტიურად იყო მათ შორის ამ ყველაფრის განხორციელებაში ჩართული და მათი მხარდაჭერით ხდებოდა ქართული მეთაფლების და ქართული პროდუქტის წარდგენა ევროპულ ბაზარზე. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქალბატონთია, თქვენგან დავიწყებ. თაფლი არის პროდუქტი, რომელსაც ბევრი დაბკოლების გადავახვა ხდება იმისთვის, რომ ევროპულ ბაზარზე მოხდეს მიუხედავად თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობისა ამ უდიდეს ბაზარზე. რა ეტაპები გაიარა თაფლმა, რომელმაც ერთი ბრენდის ქვეშ გაერთიანა კონკრეტული პროდუქტები და როგორ მოხდა ეს თაფლი შესაბამისად ევროპული მომხმარებლისათვის? კი ბატონო, პირველი სკოლისა ვეკან მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ მოგეცა საშუალება, რომ ამ ტკბილი თემით დავიწყოთ საქმიანი დილა დღეს. განსაკუთრებით ამაყვა ჩვენთვის ქართული თაფლის წარმოდგენა და ორი პატივცემული ვახტანგის და გიორგის სტუდიაში სტუმრობა ჩემთან ერთად, ვინაიდან ფაქტობრივად ეს არის დაგვირგვინება იმ გრძელი გზის, რაც 2 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში და ძალიან ინტენსიური მუშაობის, მათთან უშუალოდ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის, რამაც მიგვიყვანა ბერლინში მწვანე კვირეულის გამოფენამდე. ჩვენ პროექტის კოლეგები, ამას ვარქვათ ფუტკრიდან ევროპელ მომხმარებლამდე მივიტანეთ ფაქტობრივად ქართული თაფლი. ფაქტობრივად აი მე რაც მახსოვს 2014 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც საქმე ანგილა დაიწყო, მას შემდეგ რაც BMG-ის პროექტებია, როდესაც საუბრობდით და ქონდა არაერთხელ ამ თაფლზე საუბარი, სულ იყო გარკვეული ნაბიჯები იდგმებოდა, შემდეგ ისევ უკანსვლა იყო ევროპის ბაზარზე ვერ შევდიოდით, იქ ანტიბიოტიკების თემა იყო, იქ თქვა თავის თემა იყო, ერთგვაროვანის, აქ მოცულობისაც მათ შორის, აი როგორ დაიხვეწა ეს პროცესი ამ წლების განმავლობაში ბატონო. ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმებით ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს ამას წინ უძღვოდა 2 წელიწად ნახევრიანი შრომა და ჩვენი ექსპერტების დახმარება GIZ-ის საშუალებით ევროკავშირის ტექნიკური პროექტის პარალელში და ევროტექნიკური დახმარების პროექტის პარალელში ჩვენ შევძელით, რომ ტექნოლოგიები და მეთოდები, რომლებიც აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს, დაგვენერგა ჩვენ მეფუტკრეობაში და საწარმოში, რამაც მოგვცა შესაძლებლობა, რომ 2 წლის შემდეგ მივიღო ის პროდუქცია, რომელიც აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს. აი, რაში მდგომარეობს ეს სტანდარტები? უფრო გასაგები რომ იყოს ბევრისთვის, აი რა უნდა გამოასწორონ მწარმოებლებმა იმისათვის, რომ მათაც შეძლონ კონკრეტული მიზნის მიღწევა? ეს შეიძლება დავყოთ 2 ეტაპად. ეს არის პირველი ფუტკრის ოჯახების მოვლა, ანუ მკურნალობა იმ პრეპარატებით და იმ მეთოდოლოგიით, რომელიც შეესაბამება ევროსტანდარტებს. ანუ ანტიბიოტიკების არ მიცემა, ისეთი წამლების გამოყენება, რომელიც დასაშვები არის ევროპისთვის. მეორე ეტაპი არის უკვე წარმოების პროცესში, როდესაც უნდა იყოს გამოყენებული ის დანადგარები, მოწყობილობები, ასევე თვითონ საწარმოს მოწყობა, რომელიც აკმაყოფილებს ეროვნული რესურსებს, ეროვნულ სააგენტოს მოთხოვნებს. ეს ორი უნდა იყოს კომპლექსში, თანხმდრაში, რომ შესაბამისად საბოლოო პროდუქტმა დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რომელიც აქვს ბატონო, აი რა საშუალებებს ხსნის უკვე აი ამ ბრენდის ჩამოყალიბება თაფლის უკვე წარდგენა ევროპის ბაზარზე, იქ ადამიანებისთვის გაცნობა, იქ იყო დეგუსტაცია და ასე შემდეგ. რა საშუალებებს ქმნის ერთი და მეორე, ახლა რა ეტაპზე შეგიძლიათ თქვენ, მათ შორის ცხადია გადახვიდეთ წარმოების მიმართულებით.
მოგესალმებით პირველ რიგში. Რა თქმა უნდა, წარვსდენილი იყო ჩვენი ორი კომპანიის თაფლი მწვანე კვირეულზე. Ქონდა ორი ტიპის ორი სახის თაფლი ქონდა წარვსდენილი და მოლაპარაკებები იყო იმპორტიორებთან, სადაც პირველი პარტია საცდელი შევიდა ბერლინის მცირე მარკეტებში და რამოდენიმე კვირაში ჩამოგვია პასუხი, თუ რა რაოდენობის თაფლი უნდა გავგზავნოთ უფრო დიდი მოცულობით, რა თქმა უნდა. მოცულობას რაც შეეხება და ფერმერების ჩართვას ამ სპექტრში, შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ პირველი მოთხოვნის შემდეგ გვეცოდინება თუ რა რაოდენობის თაფლი გვჭირდება შემდეგი ეტაპებისთვის. ანუ გარდა იმისა, რომ თქვათ არის გარკვეული სტანდარტები და ამის დაკმაყოფილება არის გამოწვევა, მეორე გამოწვევა არის მოცულობა, ხო? ანუ რა მოცულობას მოითხოვს და ჩვენ რა შეგვიძლია შევთავაზოთ? ანუ დღეს რა შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ მათ? ორი კომპანიის რაოდენობებს გეტყვით, დაახლოებით 20 ტონის წარმოება შეგვიძლია წლის განმავლობაში ორ კომპანიას და ეს პირველი ეტაპი იქნება. ჩვენ შემოთავაზება იყო, რა თქმა უნდა, უფრო ფართო მარკეტების ქსელში შესვლაზე, რაზეც ჩვენ პირველ ეტაპზე უარი ვთქვით, იქედან გამომდინარე, რომ უწყვეტ ნაკადს ვერ მივაწოდებდით პროდუქციის და ფერმერების ჩართვასთან ერთად, ქართველი ფერმერების ჩართვასთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს სპექტრი გაიზრდება და უფრო ფართომასშტაბიან მარკეტებში. ორ ნაწილად დავყავით ის ეტაპები, როდესაც შესაძლებელი ხდება კონკრეტული წარმოებლისათვის ევროპულ ბაზარზე თაფლის გატანა. რამდენად რთულია ამ ყველაფრის დაკმაყოფილება? ჩვენ შეიძლება ჩამოვთვალოთ, შეიძლება რეკომენდაციებიც გავცეთ ამ ეთერიდან, პროექტების ფარგლებში და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ უკვე გამოცდილ ადამიანებს, რომლებსაც საკუთარ თავზე გაქვთ გამოცდილი და გადატანილი ეს ყველაფერი, რამდენად რთულია და რეალურად თქვენი გადმოსახედიდან ეს ინფორმირების პრობლემაა, ზუსტი თქვათ ინფორმაციის ცოდნის, თუ უფრო სირთული არის იმისა, რომ ყველა ეს მოთხოვნა დაკმაყოფილდება. მოგეხსენებთ, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ფერმერების ცოდნაზე მეფუტკრეობის მიმართულებით. საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ ცოდნასთან. ჩვენ გვჭირდება ევროპული სტანდარტის ცოდნა, თანამედროვე ცოდნა, რომ საწარმოო ჯაჭვის თითოეულ რგოლში ვაკეთოთ ის საქმიანობა, რასაც ითხოვს ევროპული ბაზარი. ეს დაწყებულია ფუტკრის მოვლიდან, რა თქმა უნდა, და პრეპარატების გამოყენებიდან და თვითონ ფუტკართან ურთიერთობიდან, აქ არის ფიჭების ცვლა, პრეპარატების გამოყენება, შემდეგ თაფლის და ფიჭების ამოღება, შემდეგი ეტაპი არის ამ თაფლის გამოწურვა, ფილტრაცია, დაკუპაჟება. ეს ყველა ნაბიჯი უნდა იყოს ევროპულ სტანდარტთან მიახლოებული მაინც პირველ ეტაპზე, რომ ჩვენ შევძლოთ თაფლის ხარისხობრივი მაჩვენებლის გაზრდა. ანუ მივიღოთ ევროპული ხარისხის, ანუ ჩვენი თაფლი რა თქმა უნდა ლაბორატორიიდან მიღებული პასუხით ჩვენი თაფლი შედის მაღალი სეგმენტის თაფლში ერთ-ერთი. ბატონო გიორგი, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა მოცულობის წარმოების საშუალება გვაქვს საქართველოში? ან თქვენ იცნობთ სხვა ფერმერებსაც, ადამიანებს, ვინც ამ პროცესებში არის ჩართული, შეიძლება არ აქვთ მათ სტანდარტები, მაგრამ შეიძლება სურდეთ მათ ამ სტანდარტების მიღწევა. აი რა მოცულობა შეიძლება გავიდეთ და შემაფერხებელი გარდა მწოდნისა შეიძლება იყოს თუ არა ის, რომ თქვათ ისინი მაინც და მაინც არ ფიქრობენ ევროპულ ბაზარზე და ყიდიან იმას, თქვათ რაც იყიდება საქართველოში. მოგახსენებთ, პოტენციალი არის, რა თქმა უნდა, ეს 20 ტონა არაფერი არა ჩვენი წარმოების. რამოდენიმეჯერ ბევრად მეტი არის პოტენციალი. თავარია, რამდენად ჩართული იქნება თითოეული ფერმერი, რამდენად მოინდომებს გასვლას. მე ასევე შემიძლია აღწეროს, რომ არ არის ადვილი აქ ჩართვა. აქ ეს დამოკიდებულია როგორც ცოდნასთან, შრომასთან, ასევე გარკვეულ ფინანსებთანაც, იმიტომ უნდა მოხდეს ფიჭების შეცვლა, ახალი ფიჭების მეთოდოლოგიის დანერგვა, იმ პრეპარატების გამოყენება, რომელიც დასაშვები არის ევროპისთვის. იოლიგზა ნამდვილად არ არის. თუმცა მეტი შემოსავალია, აქ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც შემოსავალს, ასევე სტაბილურობას. ქართული ბაზარი, ვინაიდან უნარიანობა დაბალი არის საკმაოდ მერყევი. თქვენ გქონდათ მცდელობა სანამ ამ პროექტში ჩაერთობდით, რომ თქვენი პროდუქტი ევროპულ ბაზარზე გაკეტანათ? მცდელობა იყო, მაგრამ რეალურად მე არ გამიტანია, ვინაიდან ვიცოდი რა გამოწვევებიც იქნებოდა და ამიტომ დიდი სიამოვნებით დავთანხმდი ამ პროექტში ჩართულობას. ქაროტანთეა, გასაგებია რომ მოთხოვნა იქნება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ამ ორი კომპანიის წარმომადგენელი მოახერხებს ამ შემთხვევაში მომხმარებლის დაკმაყოფილებას იმ დონეზე რომ მოთხოვნა გაიზარდოს. შესაბამისად ჩნდება შესაძლებლობა რომ სხვა კომპანიებიც ჩაერთონ. JZ-ის პროექტი ვის და რა ფორმით თავაზობს, რომ მათაც მიიღონ ინფორმაცია, ტექნიკური დახმარების რესურსი და ასე შემდეგ, რა პლატფორმა, რა შესაძლებლობაა იმისათვის რომ კიდევ მეტი ასეთი წარმატებული მწარმოებელი ყავდეს. ანუ როგორც იცით, ჩვენი პროექტი ევროკავშირის თანადაფინანსებით მიმდინარეობს და ევროკავშირი
ზოგადად ძალიან ერთ-ერთ პრიორიტეტულ მნიშვნელობას ანიჭებს სწორედ აი ამ დარგის განვითარებას, ამასთანავე საექსპორტოდ მომზადებას. ჩვენ ყავს აი ესეთი ორი მშვენიერი პროფესიონალი ადამიანი, რომელმაც უკვე გაიარეს ეს გზა. ყველაზე კარგი მაგალითია შეიქმნა წარმატების ისტორია, ფაქტობრივად დაწყებული თაფლის იდენტიფიცირებიდან, ტესტირების ეტაპი, ეტიკეტების, ასე ვთქვათ, კონკრეტული წარწერების, ზუსტად დატანის ეტაპი, ყველა ნაბიჯი გავიარეთ გერმანელი წამყვანი კონსულტანტების, ადგილობრივი ექსპორტის განვითარების ასოციაციის ჩართულობით. ანუ ფაქტობრივად მოვამზადეთ ქართული თაფლი, ხარისხიანი ქართული თაფლი ექსპორტისთვის. ეს გზა მათ გაიარეს და ეხლა ჩვენ GIZ-ი ევროკავშირით, ჩვენი პროექტის მეშვეობით თუ ეს იქნება სხვა პროექტები, რომელსაც ევროკავშირი ასევე განაგრძობს და დააფინანსებს, რა თქმა უნდა გამოვიყენოთ მათ, შევქმნით, ხელშეუწყობთ მათ გარშემო რაღაც პლატფორმის ჩამოყალიბებას, რომ ეს ცოდნა იქნას გაზიარებული. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა მიმდინარეობდა თითოეულ ამ ეტაპზე, თვით ბერლინში წარდგენაც ქართული სტენდის ორგანიზება სამინისტროს მიერ იყო ორგანიზებული. ჩვენი პროექტის ფარგლებში ფაქტობრივად უკვე ვასრულებთ კონკრეტული სახელმწიფო პრინციპების გაიდლაინების შემუშავებას, ეგრეთ წოდებული კარგი მეფუტკრეობის პრაქტიკის დასანერგად. და უკვე იქნება ეს სახელმწიფო ბაზაც, ანუ მთელი, რომელიც იქნება თანხმდროში ტექნოლოგიურ რეგლამენტთან, სხვადასხვა სტანდარტებთან ამ სფეროში და ფაქტობრივად იქნება ძალიან ბევრი საშუალება, ეს იქნება თქვა შეხვედრები, ვერქშოპები. ერთი წარმატებული მაგალითი ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სხვა დანარჩენებისათვის. სწორედ ასეთი ტიპის პროდუქტები ქმნის დამატებულ ღირებულებას სოფლის მეურნეობაში, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და ეს გზა იყო რთული, მაგრამ დარწმუნებული ამ გადმოსახედიდან ახლა არის ძალიან სასიამოვნო, რომ ეს გზა ადამიანებმა გაიარეს. წარმატებით წარდება რა თქმა უნდა ყოველთვის ასე. წარმატებებს გისურვებთ კიდევ უფრო მეც მომავალში და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. საქმეინდილი სტუდიაში ვახტანგ ღოლონც, იდმეწარმე თამაზ ღონტის სავაჭრო წარმომადგენელ კონსულტანტს მეფუტკრეობის დარგში, გიორგიაშვილს ჯეონატურალსის დამფუძნებელს და დირექტორს და თია კენჭაძეს GIZ-ის კომუნიკაციების ექსპერტს მასპინძლობდით. მადლობა მათ კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და წარმატება ქართულ თაფლს, აი ასეთი არაჩვეულებრივი ბრენდით, რომელიც უკვე გერმანელებისათვის ხელმისაწვდომია და არა მხოლოდ ამ ორი კომპანიის სახელით ბევრს ექნება კიდევ შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს ასეთ არაჩვეულებრივ პლატფორმაზე.